Კუკარაჩა, ჩვენი მილიციის უბნის სარწმუნებული იყო. კაცი მეტად უცნაური, სამართლის გამგები გაჭირვებული სქომაგი და საყვარელი. უბანში ვინმესათვის რწყილს რომ ეკბინა, კუკარაჩა შესჩივლებდა. სხვა უფრო დიდი საქმე ხომ კუკარაჩოთ ვერატა ვერ გადაწყდა. ბატონო თქვენ. და რა გნებავთ? მე ხალბატონო ანიკო. მე ხალბატონო ანიკო საქართველოს შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის ორჯონიკიძის რაიონის მილიციის უბნის რწმუნებული გოგი თუშურაშვილი გახლავართ. სეზნე სახელად კუკარაჩას ვეძახიან. კარგად შეურქმევიეთ. შეგიძლიათ დღეიდან დღეს დამეძახოთ? დიდი მადლობა. მაგრამ არ ამგონია მარტო მაგის შესატყობინებლად იყოთ მოსული. დიახ. გამარჯობა. მე ხალბატონო ანიკო, უბანში ახლა დამკვიდრებული მოზარდების აღრიცხვას ვაწარმოებ. რადგანაც მათი სახლგარეთ თუ შეიძლება მომაწოდეთ. ინებეთ. ძანეთ. ბატონო მათი სახლგარეთ აღზდა და მეთვალყურეობა მევალება. ბატონო კუკარაჩა, მისამართი ხომ არ შეგეშალათ? არაზდანებთ ხალბატონო ანიკო. ნიკომარის ქუჩა ნომერი 1, სადარბაზო მეორე, სართული მეოთხე, ბინა 8, ვლადიმერ ივანეზე გურიელი. ხომ არ მეშლება? გეშლება თამხანა კუკარაჩა. ჩემი მეუღლე ვლადიმერი ბაღდადის რაიკომის პირველი მდივანი გახლავთ. ჩემს ოჯახს მილიციასთან არაფერი აქვს საერთო. მის ჯერჯერობით ცოცხალი ვარ, ასე რომ ჩემი შვილის აღზრდაში თქვენი დახმარება არ მჭირდება. მაგას ნუ იტყვით ხალბატონო ანიკო. მე ვიცი რასაც ვამბობ. ჩემი შვილი ჯერ 12 წლისაც არ არის, ასე რომ მილიციაში აღრიცხვაზე ასაყვანი არაფერი სჭირს. მაგას ნუ იტყვით ხალბატონო ანიკო. რას დაგიჩემებიათ ეს მაგას ნუ იტყვი, მაგას ნუ იტყვი. ძალიან გთხოვთ. ჩემს ოჯახში ამ საკითხზე მოსული მეორედ არ დაგინახოთ. ღმერთმახნას, ჩემი თავი მეტი აღარასოდეს აღარ დაგაჭიროთ. ისე თქვენი ბიჭის ტოლი რომ ვიყავე, ჩუნჩუმად პაპიროსაც ვეწევოდი. ყომარის თამაშას მასწავლიდნენ უბნის ბიჭები და სვირინგიც გამიკეთეს. აი, ნუ სუხდებით, ისედაც გეტყობათ. მე საჩხურად არ მოსულვარ და რატომ კადრებთ მაგას? შვიდობით. ნახვამდის. რა ქვია? თამაზი. ხელს თუ არ მომჭა მადლობელი ვიქნები.